დამრიცხველიანობა არ აქვს. მე მოქალაქე ვარ და მაქვს უფლება ისეულად ვიცხოვრო. სასმელი წყალი არ აქვს, უნდა გადაჭრა ჩვენი პრობლემები. ჯელობა თქვენ საჭიროებებზე რადიო აჩინეთის გადაცემაში ჩვენი თვითმმართველობა. შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ და პირდაპირ ეთერში შეკითხვები დაუსვათ მათ, ვისაც ხელეწიფება ამ პრობლემების მოგვარება. ყოველ ხუთშაბათს 5:05-ზე. გვისმინეთ და გვიყურეთ ინტერნეტში www.radioathinati.gr. თქვენ გაქვთ უფლება ღირსეულად იცხოვროთ. პროექტი ხორციელდება ევრაზიის თანამშრომლობის ფონდის და შვედეთის საერთაშორისო განვითარების სააგენტოს ხელშეწყობით. მოდი ჯურფას რადიო მსმენელებო და მაყურებლებო, დღეს ხუთშაბათია და ტრადიციულად როგორც იცით უკვე ამ დროს გადის გადაცემა ჩვენი თვითმმართველობა რადიო ათინათის ეთერში, რომელიც გახლავთ კოალიციური პროექტის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი. პროექტს კი აფინანსებს შვედეთის განვითარების სააგენტო და ხარდაჭერას უცხადებს ევრაზიის თანამშრომლობის ფონდი. ჩვენ ვაგრძელებთ თვითმმართველობის კოდექსთან დაკავშირებით არსებულ კითხვებზე საუბარს პირდაპირ ეთერში. პრინციპში მიგვაჩნია, რომ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რეფორმა, რაც ქვეყანაში იწყება, თუ არ არის უკვე დაწყებული, შეიძლება ითქვას, არის სწორედ ეს მიმართულება, რომელიც უშუალოდ ეხება ათეულობით მუნიციპალიტეტს და საქართველოს ყველა მოქალაქეს. ამიტომაც ჩვენი დიდი სურვილი იქნება, რომ თქვენი გამოხმაურება შესაბამისად დაფიქსირდეს ამ გადაცემაში. ტელეფონის ნომრებზე 22 25 9 25 105 შეგვიძლია დაგვირეკოთ გადაცემის მიმდინარეობის დროს ან მოგწეროთ რადიო ათინათის ოფიციალურ Facebook გვერდზე. როგორც ანონსიდან შეიტყვით, დღეს ჩვენი სტუმარი იქნება სამეგრელო ზემოსვანეთში სახელმწიფო რწმუნებულის ადმინისტრაციის ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებთან ურთიერთობის სამსახურის მთავარი სპეციალისტი ქალბატონი ნატალია პაპასკერი, ისთვისაც მას მადლობას გადავხდი. გადაცემაში უკვე მეორედ სტუმრობისთვის თქვენ გახსოვთ, რომ შარშანაც ყავდა ქალბატონი ნატალია და უკვე იმ დროს უკვე ჯერ კიდევ პროექტზე შევლობდით. ცნობისათვის მოგახსენებთ, რომ გასულ კვირას საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ზუგდიდის წარმომადგენლობის ინიციატივით და ორგანიზებით გამართა დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში განხილვა ჩვენი ორგანიზაციის მიერ მომზადებული რეკომენდაციებისა და შენიშვნებისა, რომელიც ეხებოდა სწორედ უკვე ახალ მიღებულ თვითმმართველობის კოდექსს და სწორედ ამ შეხვედრიდან გამომდინარე დავგეგმეთ, რომ გადაცემის სტუმარი ყოფილიყო ქალბატონი ნატალია, იმიტომ რომ მას ასევე ძალიან საინტერესო რეკომენდაციები და მინიშნებები აქვს ამ თვითმმართველობის კოდექსთან დაკავშირებით, ან იმის გათვალისწინებით, რომ ის უკვე წლებია მუშაობს სწორედ თვითმმართველობის სისტემაში და ალბათ ნაკლებად მოიძებნება არათუ ქალაქში, არამედ ქვეყანაშიც კი ასეთი გამოცდილი კადრი. დავიწყოთ ნატალია იმით, რომ ჯერ კიდევ არ ვიცით, როგორ გაიყოფა, ასე ვთქვათ, თვითმმართველი ქალაქი ზუგდიდი და მუნიციპალიტეტის დანარჩენი ტერიტორია თავის ტერიტორიული ორგანოებით. ჩვენი ორგანიზაციის მიერ მომზადებულ რეკომენდაციებში ყურადღება მაინც გავამახვილეთ უკვე არსებულ კოდექსზე და ნაკლები ყურადღება ქონდა გამახვილებული, მე ამას ვაღიარებ, ასე ვთქვათ, იმ გარდამავალ დებულებებზე, უფრო სწორედ განმარტებით დებულებებზე, რაც მოყვება ამ კოდექსს, რა დამატებითი ინფორმაციის მიწოდება შეგვიძლია ვთქვათ ჩვენი მოქალაქეებისთვის, როგორ რა სისტემით მოხდება თვითმმართველი ქალაქისა და მუნიციპალიტეტის ტერიტორიული ორგანოების დაყოფა, რა წერია ამასთან დაკავშირებით კოდექსში. მოგესალმებით, უპირველეს ყოვლისად უღონესი მადლობა მოწვევისათვის, რომ კიდევ ერთხელ შეგვიძლია აღნიშნულ საკმაოდ აქტუალურ საკითხთან დაკავშირებით ჩვენი აზრი გამოვთქვათ და ვიმსჯელოთ. კოდექსი მიღებულია, გამოქვეყნებულია, რაც იმას ნიშნავს, რომ ძალაში არის შესული, თუმცა არის მთელი რიგი ნორმები, რომლებიც ძალაში შედის არჩევნების შედეგების გამოცხადების შემდეგ და მოცემულია მთელი რიგი პუნქტები, რომლებიც თქვათ გაწერილია მომდევნო წლებზე, რომლებიც ამოქმედება 2015 წლიდან 2017 წლიდან არის მუხლები კოდექსში მოცემული, საკმაოდ დიდია მოცულობითი კოდექსი, თქვენ თვითონ ნახავთ და რო ვთქვათ, ღრმა და ატვირთვის მატარებელია და ეს მოცულობითობა გამოწვეულია იმითაც, რომ რამოდენიმე კანონი ამ კოდექსის ამოქმედების შემდეგ კარგავს ძალას. ეს არის თქვათ დედაქალაქის შესახებ, თბილისის შესახებ კანონი, სახელმწიფო ზედამხედველობის შესახებ კანონი, ქონების შესახებ და ასე შემდეგ. ყველაფერმა ამ სხვა კანონებმა თავი მოიყარა ამ ერთ კოდექსში და ეს ერთი მხრივ კარგია, იმიტომ რომ ეს აქტები ყველა ერთობლიობაში თვითმმართველობასთან მიმართებაში უნდა განვიხილოთ.
ჩვენ თავიდან მივყვეთ და თანდათანობით როგორც წარმოიშობა საკითხები ისე ჩაუღრმავდეთ. თავისთავად კოდექსის ეს კანონი რაც წარმოდგენილი გვაქვს გარდამავალი დებულებები რაც თან ახლავს არის უფრო ღრმა დატვირთვის მატარებელი, იმიტომ რომ თითქოს კოდექსში უფრო ზოგადი მითითებებია და მინიშნებებია, რაც უფრო მყარდება ამ კოდექსთან ერთად მისაღები იქნება მთელი რიგი სამართლებრივი აქტები, რაც უფრო სრულყოფილ სახეს დაგვანახებს თვითმმართველობისა. თუ ჩვენ დავიწყებთ თავიდან საუბარს იმაზე, რომ როგორ გაიყოფა, რაოდენობრივად როგორ იქნება, ამაში კოდექსში არაფერი არ არის საუბარი. იმიტომ რომ აქვე გარდამავალდებულებებში მოცემულია, რომ თვითმმართველობის კოდექსთან ერთად აუცილებლად შესაბამისად ვიცით, რომ დღესაც მიმდინარეობს პარლამენტში განხილვა საარჩევნო კოდექსის. ამიტომ საარჩევნო კოდექსი დაარეგულირებს იმას, როგორ გაიყოფა რომელი მუნიციპალიტეტი. ჩვენ ვიცით, რომ ამ კოდექსის ამოქმედების შემდეგ გაიზარდა თვითმმართველი ქალაქების რაოდენობა და გადაწყვეტილადაც ვიცით, რომ ზუგდიდი იქნება თვითმმართველი ქალაქი. ახლა სახელწოდების საკითხიც დგას. ჩვენ რამდენიმე დღეა იურისტების სამსახურში ვმსჯელობთ ამას, რომ როგორ იქნება სახელწოდება. თქვათ, ვიცით ჩვენ, რომ დღეს გვაქვს თქვათ თვითმმართველი ქალაქი ფოთი, ხო? თვითმმართველი ქალაქი რუსთავი. აქედან გამომდინარე უნდა ამოვიდეთ, ჩვენ ვიცით, რომ გვექნება თვითმმართველი ქალაქი ზუგდიდი, მაგრამ აქ კოდექსის მეშვიდე მუხლი მოიცავს ასეთ ჩანაწერს, რომ ის უნდა შეიცავდეს ისეთ ზოგად ტერმინებს, როგორიც არის მუნიციპალიტეტი. და თქვათ, გვექნება თვითმმართველი ქალაქი ზუგდიდის მუნიციპალიტეტის თქვა საკრებულო და თვითმმართველი ქალაქის ზუგდიდის გამგებელი მერი. ქალაქს ეყოლება მერი, მაგრამ თემთან მიმართებაში, ანუ თემი რა არის, ეს არის დასახლებათა გაერთიანება, ხო? იქნება თვითმმართველის თემის ზუგდიდის მუნიციპალიტეტის გამგებელი და იქნება თვითმმართველის თემის ზუგდიდის მუნიციპალიტეტის საკრებულო. თქვათ, ჩვენ თავიდან ვისაუბროთ ორდონეზე, რაც ვიცით, აუცილებლად იქნება ერთი, იქნება თვითმმართველი ქალაქი, რომელიც ქალაქის ტერიტორიაზე იქნება და ქალაქის მოსახლეობის აგან ძირითადად ქალაქში მცხოვრებლი მოსახლეობისაგან შედგება. ვიცით, ჩვენ კოდექსში ასეთი მინიშნება გვაქვს, აქ არ არის ცვლილება შეტანილი, რაც წინათ იყო ისეა, რომ მოსახლეობის რაოდენობის მიხედვით არის. მოსახლეობა, სადაც არის 75,000-ზე ნაკლები, იქ ქალაქში, ესე იგი საკრებულო შემადგენლობა იქნება 10 პროპორციული წესით არჩევ და 5 მაჟორიტარული წესით არჩეული, ხოლო სადაც 75,000-ზე მეტია, ის იქა გვაქვს 15 და 10. ესე იგი გვექნება 25 კაცისაგან შემდგარი საკრებულო, ვთქვათ, თვითმმართველ თემში დაახლოებით ასე იქნება. თვითმმართველ ქალაქში, ხო? დიახ, თვითმმართველ ქალაქში გვეყოლება ნაკლები, ანუ 15-ისაგან შედგება. ნუბრივია, თემში უფრო მეტი ადამიანი ცხოვრობს ზუგდიდის მაგალითზე ვიდრე ქალაქში. დიახ, აქედან გამომდინარე. მაგრამ მინდა ცვლილება რა არის დღეს ცვლილებები შეტანილი, ვთქვათ, ვისაუბროთ პროექტი რა ქონდა თავიდან წარმოდგენილი, როგორი სახით მივიღეთ და დღეს არსებულთან მიმართებაში რა არის შეცვლილი. თვითონ უშუალოდ საკრებულოსთან, ანუ არჩევით ორგანოსთან მიმართებაში, საკრებულოს კომისიის შემადგენლობა, თანამდებობის პირება, კოდექსში აქ არსებითი ცვლილება არაფერი არ არის. იგივე უფლებამოსილებები რჩება, საკუთარი უფლებამოსილებები, რაც ქონდა საკრებულოს, განსაკუთრებული უფლებამოსილებები, მაგრამ მნიშვნელოვანი ცვლილება კოდექსში არის აღმასრულებელი ორგანო და ჩვენ ვიცით, რომ გამგებელი მერი დღეს არის არჩევითი თანამდებობის პირი და მათი უფლებამოსილებები და ფუნქციები გაზრდილია. რა არის ახლა აქ გაზრდაში, რა არის? ჩვენ ვიცით, რომ გამგებელს აირჩევთ, თუმცა კანონში ნათქვამია კოდექსში, რომ გამგებელი აირჩევა 4 წლის ვადით, საკრებულო აირჩევა 4 წლის ვადით, მაგრამ ჩვენ გარდამავალდებულებებში ხედავთ წერია, რომ მორიგი არჩევნები საკრებულოში ჩატარდება ადგილობრივი თვითმმართველობის 2017 წლის ოქტომბრის თვეში. ეს უკვე გარდა. ნატალია, მოდი მსმენელს მოუსმინოთ, კითხვა აქვს მაპატე, რომ გაწყვეტინებ და შემდგომ გავარძლოთ საუბარი. მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ხართ? მოგესალმებით. გამარჯობა, ბატონო მანხაზ. გამარჯობა. მე მესალმებით განსტუმარ, ბატონ ნატალიას. კითხვა მაქვს ესეთი. მაინტერესებს, კოდექსში არის თუ არა გაწერილი სოფლებში, ანუ სოფლებს ექნება თუ არა საკუთარი ბიუჯეტი. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა. ფისკალურ დეცენტრალიზაციაზე ჩვენ ვისაუბრებთ აუცილებლად, მაგრამ მოდი კითხოს. ხო, გავცეთ აქვე პასუხი. სოფლებს თავისი ბიუჯეტი აქ არ ექნება. ამაზე საუბარი არ არის, მხოლოდ ზოგადად. ან ჩვეულებრივ გარდაცვალება სოფლის ხელდაჭერის პრობლემა ჯერჯერობით. კი ბატონო, სოფელი ჩვენ ვიცით, რომ იქნება თვითმმართველი, ანუ თემი როგორც თქვით, მოიცავს როგორც დღეს არის ისე, აი როგორც აქ გვაქვს დღეს ზუგდიდის მუნიციპალიტეტის გამგეობა, ასეთი იქნება, როგორც ასეთი თვითმმართველ სოფელს ცალკე ბიუჯეტი არ ექნება და თავისი ფინანსები არ ექნება. ამაზე კოდექსში ცალსახა
ხარისხად არაფერი არ არის ნათქვამი. თუმცა აქ აი რადგან ბიუჯეტზე და განაწილებაზე ვთქვით, ბარეღამ ესეც ვთქვათ, რომ გარდამავალდებულებებში არის ნათქვამი, რომ დაახლოებით ალბათ ამ კოდექსის ამოქმედებიდან 3 თვის ვადაშიო წერია, რომ შეიქმნება სამთავრობო კომისია რეგიონალურ განვითარებასა და ინფრასტრუქტურის სამინისტროსთან, რომელმაც ესე იგი ძალიან კარგად არის ვადებში გაწერილი, როდის რა ვთქვათ, არის საკითხები, რომელიც 1 მაისამდე უნდა დაიდოს, შემდეგ ივნისის თვეში. რა არის ეს კომისია ძირითადად, რას გააკეთებს? აი გაყოფის შემთხვევაში, რომ დღეს რომ ჩვენ ერთი მუნიციპალიტეტი ვართ ზუგდიდის და ვთქვათ, აი კოდექსი როგორც განსაზღვრავს რამდენი დონეც გვექნება ზუგდიდის მუნიციპალიტეტში დღეს არსებულში, ხო, ვიცით, აუცილებლად ქალაქი გვექნება ერთი და მეორე თემის მუნიციპალიტეტი რო ვამბობთ, ხო? როგორ მოხდება მათ შორის ქონებისა და ვალდებულ ლებების გადანაწილება? ეს სამთავრობო კომისიამ დაახლოებით ივნისის თვეში, ანუ არჩევნებამდე უნდა დადოს ეს მონაცემები, ქონებისა და ვალდებულებების გადანაწილება, თვითონ განთავსების საკითხიც, ყველაფერი შესწავლილი უნდა იქნეს და აქ ისეთი ჩანაწერიც არის, რომ დღეს არსებულმა საკრებულომ არჩევნებამდე უნდა დაამტკიცოს ეს. გასაგებია. სწორედ ამ თემასთან დაკავშირებით, ნატალია, მე მსმენელს მივცემ ახლა საშუალებას, რომ მოусმინოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრის კომენტარს, რომელიც დღეს გახდა ზუგდიდში ჩამოსული და რეგიონის მასშტაბით არსებულ თვითმმართველობის ხელმძღვანელებს შეხვდა თემაზე, თუ რა პროექტები განხორციელდება მიმდინარე წელს სამეგრელო ზემოსვანეთში. დავით ნარმანიას დაუსვით რამდენიმე კითხვა. პირველი ორი კითხვა ეხებოდა სწორედ ამ თემას, თუ როგორ შეიძლება გაიყოს ზუგდიდის თვითმმართველი ქალაქი და თემი და ასევე მათ შორის ბიუჯეტირების საკითხი ზოგადად, ამიტომაც სულ რაღაც ორწუთიანი კომენტარია და თქვა ხმის ოპერატორს რომ გავუშვა ეთერში. ზუგდიდი განეკუთვნება იმ 7-დან 11 მუნიციპალიტეტს, სადაც კანონით პირდაპირ არის დადგენილი, რომ ქალაქი გამოიყოფა ცალკე თვითმმართველ ერთეულად და ქალაქში ჩატარდება მერის არჩევნები. რაც შეეხება სოფლებთან დაკავშირებულ ნაწილს, აქ კანონის გარდამავალდებულებებში მოცემულია კონკრეტული პროცედურები, რა პროცედურების გავლითაც უნდა დადგინდეს, თუ ვთქვათ, სოფლები ჩამოყალიბდებიან ერთ თვითმმართველ ერთეულად, ან იქნებიან ისინი რამდენიმე თვითმმართველ თემად დაყოფილი. ამ საკითხთან დაკავშირებით გამოქვეყნებულია სამუშაო კომისიის მიერ შემოთავაზებული ვარიანტი, იქნება განხილვები და სამთავრობო კომისია, რომელიც კანონის შესაბამისად მთავრობის განკარგულებით არის შექმნილი, განიხილავს შემოსული წინადადებების საფუძველზე დაყოფასთან დაკავშირებულ საკითხებს, წარუდგენს საქართველოს პარლამენტს და საბოლოო ჯამში საქართველოს პარლამენტმა უნდა მიიღოს გადაწყვეტილება. კონკრეტული ვადები, რა ვადებშიც უნდა მოხდეს, ეს გაწერილია თვითმმართველობის კოდექსით, კომისია უკვე მუშაობს და აქედან გამომდინარე, როგორც კი კონკრეტული გადაწყვეტილება იქნება მიღებული საზოგადოებისთვის, რა თქმა უნდა, ეს გახდება ცნობილი. ამავე პრინციპით მოხდება თუ არა ბიუჯეტის გადანაწილება? ხა სიტყვაზე ვთქვათ, 2015 წელს ბიუჯეტი ხო ერთიანია ჯერჯერობით ზუგდიდის მუნიციპალიტეტისთვის. 2014 წელი გარდამავალი წელია თვითმმართველობის რეფორმის თვალსაზრისით, ამიტომ საბიუჯეტო ნორმები 15 წლის 1 იანვრიდან შევაძალაში, ამიტომ 14 წელს თუ დაყოფა მოხდება, ესეთ შემთხვევაში საბიუჯეტო რესურსების განაწილების დროებითი წესი იქნება შემოღებული 2014 წლისთვის, ხოლო საშემოსავლო გადასახადის ნაწილი, რაც 2015 წლის 1 იანვრიდან უნდა იყოს თვითმმართველობების ბიუჯეტის შემოსავლის ნაწილი და საბიუჯეტო მოწყობასთან დაკავშირებული ნორმები შემოდგომამდე უნდა მომზადდეს, დამტკიცდეს და 2015 წლის 1 იანვრიდან შევაძალოს. მე შეგახსენებ, რომ ეს იყო ბატონი დავით ნარმანიას კომენტარი, რომელმაც ისაუბრა იმაზე, თუ რა სისტემით და რა ვადებში მოხდება თვითმმართველობის კოდექსის იმპლემენტაცია ცხოვრებაში პირველი ეტაპისთვის. ნატალია, ბუნებრივად ძალიან ბევრი თემაა და ჩვენ ამიტომაც ვეცადოთ, რომ ცოტ-ცოტათი, ასე ვთქვათ, ყველაზე მნიშვნელოვან თემას შევეხოთ. მოდი გადავიდეთ უშუალოდ იმ ინსტიტუციაზე, რომელსაც შენ ამ შემთხვევაში წარმოადგენდა, წლებია უკვე მუშაობ, რა იცვლება თვითმმართველობის კოდექსის თანახმად სამხარეო სახელმწიფო რწმუნებულის გუბერნატორის ადმინისტრაციაში. ეთქნება მას დამატებითი ვალდებულებები, ფუნქციები, თუ თქვა, ასე თქვა, რჩება საშუამავლო რგოლად, კიდევ ერთ რგოლად, ასე თქვა, მოგახსენებთ
თვითმმართველობის კოდექსი, რომელიც წარმოდგენილი გვაქვს ჩვენ, ძალიან მწირია თვითონ გუბერნატორის ადმინისტრაცია, როგორი ფუნქციონირებს, რა როლი ექნება, აქ არ არის ამაზე საუბარი. თქვენ მოგეხსენებათ, რომ მთავრობის დადგენილებით არის დღეს დამტკიცებული გუბერნატორის დებულება და ჩვენ უნდა ვივარაუდოთ ალბათ, რომ სამომავლოდ ის დებულება, რომელიც დღეს არის და დღეს მოქმედებს, არის ამ გარდამავალი პერიოდისათვის და ალბათ ახალი აქტი იქნება მიღებული შესაბამისად თვითმმართველობის არჩევნების შემდეგ. აქ კოდექსში მხოლოდ საუბარია საკონსულტაციო საბჭოზე და თვითონ ადმინისტრაციაზე, მის მოწყობაზე, თქვათ სამხარეო ადმინისტრაციის როგორი იქნება, სამსახურების რაოდენობა გაიზრდება, მისი როლი როგორი იქნება, ამაზე თვითმმართველობის კოდექსში არაი ხაზგასმით საუბარი, ალბათ იმიტომაც, რომ მოგეხსენებათ, რომ რწმუნებულის ადმინისტრაცია ეს არ არის თვითმმართველობის თქვათ შემადგენელი ნაწილი. დღეს ჩვენ გვაქვს როგორც მას აქ მაკოორდინირებელი ფუნქცია და შესაბამისად სახელმწიფო ხელისუფლების, ასე ვთქვათ, ცენტრალურ ხელისუფლების, ცენტრალურ ხელისუფლების ნაწილია თქვათ რეგიონში, ხო? აქედან გამომდინარე საკონსულტაციო საბჭო შედგებოდეს იქნება თვითონ მუნიციპალიტეტის, როგორც თემის მუნიციპალიტეტის, ასევე ქალაქის მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელი პირებისაგან, მათი მოადგილეების შემადგენლობით იქნება და მას ექნება როგორი, ესე იგი, თვითმმართველობა თვითონ თავისი აი პრობლემების გადაჭრაში დაეხმარება გუბერნატორი. ესე იგი, ამ საბჭოში ისინი სამთვეში ერთხელ შეიკრებებაო საბჭო წერია, წარმოადგენენ თავიანთ პროექტებს, თავიანთ მიმართულებებს და სახელმწიფო რწმუნებას, აი ეს საკოორდინაციო საბჭო ამ საკითხებს განიხილავს. მხოლოდ ეს ნაწილია მოცემული. მეტი აქ რაღაცა ჩარევა, კოორდინაცია, ასეთი რაღაცები თვითმმართველობის კოდექსში არ არის. ზედამხედველობაც. დიახ, აი ზედამხედველობასთან მიმართებაში და ჩვენ თავიდან ვახსენეთ, რომ ზედამხედველობის შესახებ კანონი უქმდება, თუმცა დღეს მოქმედი კანონმდებლობით ზედამხედველობის ფუნქცია თვითმმართველობის ორგანოს სამსახურის, აი სადაც დღეს მოღვაწეობ, მაგ სამსახურს გააჩნია, მაგრამ ზედამხედველობასთან მიმართებაში თითქოს რაღაც ბუნდოვანია წარმოდგენილი თვითმმართველობის კოდექსი. აქ საუბარია დარგობრივ ზედამხედველობაზე, თუმცა კონკრეტულად არ არის კოდექსში მითითებული, რომელი ორგანო განახორციელებს ამ დარგობრივ ზედამხედველობას. და მოგეხსენებათ, ზედამხედველობა ორი სახისა გვაქვს. ეს არის სამართლებრივი ზედამხედველობა, რომელიც მუნიციპალიტეტების მიერ მიღებული ნორმატიული აქტების სამართლებრივი ექსპერტიზას ახორციელებს და არის დელეგირებული უფლებამოსილების სფეროში განსახორციელებელი ზედამხედველობა. ეს ცოტა კანონის ენით საუბარი რთულია აღსაქმელად მოსახლეობისთვის, ამიტომ დავაკონკრეტებ და ცოტა უფრო იმით ვიტყვირო, რა არის დელეგირებული სფერო, რომელი გვაქვს, რა ასნიშნავს დელეგირება. დელეგირება, ეს არის ცენტრალური ხელისუფლებიდან გარკვეული ფუნქციის გადაცემა თვითმმართველობისათვის, რათა თვითმმართველობა უკეთესად იცის მისი პრობლემა და ვთქვათ, უკეთესად მართოს. ხო, დელეგირება ხდება გარკვეული ხელშეკრულების საფუძველზე ცენტრალური ხელისუფლებიდან ადგილობრივი ხელისუფლების ორგანოებისათვის, ხო? რა არის დღეს, რა სფერო გვაქვს დელეგირებული სფერო? ჩვენ აგვაქვს ჯანდაცვა, სამხედრო სფერო და იძულები დევნი გადაადგილებულ პირებთან, დევნილებთან მიმართებაში, ხო? და ამას მუნიციპალიტეტები თავიანთი სამსახურის მეშვეობით ახორციელებენ. აქედან გამომდინარე, დელეგირების სფეროში ზედამხედველობა განხორციელდება და ეს არის ის სფერო, სადაც შეუძლია ზედამხედველობა განახორციელოს. ანუ რამდენად ხდება კანონმდებლობის შესრულება, რამდენად შესაბამისობაშია, ხო? მოქმედ კანონმდებლობასთან დიად ხომ არ არღვევს. თუ იქნება ვთქვათ დარღვევის შემთხვევა, სწორედ ამ ზედამხედველობის ორგანოს მხოლოდ ამ დელეგირებულ სფეროში შეუძლია ჩაერიოს და ვთქვათ კეთილი. მოდი მცირეხნიანი პაუზა, შემდეგ დაუბრუნდეთ ეთერს, რამდენიმე წამში დაუბრუნდებით გადაცემა ჩვენი თვითმმართველობა. პირდაპირ ეთერში დღეს საუბრობთ, როგორც გასულ კვირას, თვითმმართველობის კოდექსზე. კიდევ ერთი თემა, რომელსაც მინდა შევეხოთ, ნატალია, ეხება ახალდარჩეული, უკვე თვითმმართველობის არჩევნების შემდეგ ახალდარჩეული გამგებლებისა და მერებისთვის უნდობლობის გამოცხადების პროცედურას და ზოგადად ჩვენს მიერ დასმულ კითხვებს ამ თემასთან დაკავშირებით. თუმცა მე კიდევ ერთხელ მოუწოდებ მსმენელებს, რომ დაგვირეკონ ტელეფონის ნომრებზე 22-159-25-159 და დაგვისმან კითხვა ან გამოთქვან საკუთარი მოსაზრება, იმიტომ რომ თვითმმართველობის არსიც ზოგადად ეს არის, რომ მოქალაქე იყოს უშუალოდ ჩართული ხელისუფლების განხორციელებაში. დღეს მარსებული თვითმმართველობის კოდექსით გვაქვს ესეთი რამ, რომ ძალიან კარგია, რომ 50%-იანი ბარიერი დაწესდა გამგებლებისთვისაც და მერებისთვისაც, ეს მართლაც მისასალმებელია. თუმცა თვითმმართველობის კოდექსი ამბობს, რომ ამ ახალარჩეული მერის თუ გამგებლის უნდობლობის საკითხის დასმა შეუძლია როგორც საკრებულოს 2/3, შემადგენლობის 2/3, ასევე 9/10. ხო, 9/10 და ასევე ამომრჩეველთა 20%. ანუ ჩვენ ვამბობდით საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს და სხვა არასამთავრობო ორგანიზაციებიც, რომ რა გამოდის, რომ მე თუ სიტყვაზე მინდა არჩეულ ვიქნე
გამგებლის თანამდებობაზე პოზიციაზე უნდა მივიღო 50 პლუს 1 ხმა ჩემს ოლქში, ზოგადად მუნიციპალიტეტში თუ თვითმმართველ ქალაქში, მაგრამ 20%-ით კი საკმარისია მომჩვევლობისა, ანუ абсолютно დასაშვებია რომ 20% კი არა და უფრო მეტი მისცენ სხვა პოლიტიკური ძალის წარმომადგენლების წარმომადგენელს თქვა მოსახლეობის 80% მისცეს ხმა და შესაბამისად მათ ისევ შეაგროვნეს ხმოწერები და დააყენონ საკითხი საკრებულოში დღეს წესრიგში. ხო არ მივიღებთ, ხო არ ჩვენ კი ზუგდიც ახსოვს პერიოდი როცა თქვა თვითონ ერთ პარტიულ სისტემაში წკი ხელისუფლების შტოები თუ არა ადმინისტრაციული ორგანოები ერთმანეთს ასე თქვა არც თუ ისე კარგ ურთიერთობაში იყვნენ, მაგრამ ახლა ხომ არ მივიღებთ უფრო მეტ საფრთხეს იმისთვის, რომ მუდმივად მოგვიწიოს არჩევნების შეტრება, მერე გადაყენება, მერე უნდობლობა და მოკლედ ცოტა ქაოსი რო შეიქმნას. მოგახსენებთ, მე შემიძლია რა იქნება და ამას ვარაუდებზე ვერ ვისაუბრებ. ხო, ახლა გვაქაგერ ქუთაისში გამოსვლება თუ მე-16 თუ მე-18 მერი. მე-16 რიგითობის მიხედვით მე-16 იცლება, მაგრამ რა როგორც კანონში ამაზე შემიძლია ვისაუბროთ, როგორ არის, რადგან კანონმდებელმა ჩადო, ესე იგი უნდა ვივარაუდოთ, რომ ესეთი რაღაცა უნდობლობის გამოცხადების საკითხი დასაშვები არის, კანონი ამას ითვალისწინებს, რომ როგორც ვამბობთ თქვენ აღნიშნეთ, რომ მერი არის მერზე შეიძლება ვისაუბროთ თავისთავად გამგებელი ციგოცომა, იმიტომ რომ არჩევითი არის ორივე, შეიძლება რომ გამოუცხადოს უნდობლობა საკრებულო სიითი შემადგენლობის ნახევარზე მეტმა წერია და ამომრჩეველთა 80%-მა. მაგრამ აქ არის პროცედურულად განხილვადი და გააჭიანურება. გარდამავალში არა, პირდაპირ წერია 51 მუხლი მოიცავს უნდობლობის გამოცხადების საკითხს. არა, ეს გასაგებია, გარდამავალში თუ წერია რამე დამატებით ხო ამ პროცედურაზე, იმიტომ რომ ჩვენ ვითხოვდით რომ აი შემთხვევა კონკრეტული დაშვებები და პროცედურები ყოფილიყო ჩაწერილი კოდექსში იმისთვის რომ პროცედურებზე მოგახსენებთ, ესე იგი თავიდან თუ იქნება დაყენებული 20% ამომრჩევლის მიერ, აქ არის მოცემული როგორ უნდა იყოს, ვთქვათ, ყველა გვერდზე შეიძლება თავიდან წერია 10 კაციანი საინიციატივო ჯგუფი, ვინც თავის თავზე აიღებს რომ ეს ამომრჩეველთა 20%-ის ხელმოწერა მოაგროვოს, ჯერ ეს თავიდან ეს 10 კაციანი ჯგუფი მიმართავს საკრებულოს, რომ ესე იგი აპირებენ ადმინისტრაციული წარმოება რა განსხვავებით შეტანა, რომ აპირებენ ამის შემდეგ დაიწყებენ ამ ხელმოწერების მოგროვებას, იქ ჩამოწერილია კანონში რომ თითო გვერდზე 50 ხელმოწერა უნდა იყოს პირადობის ნომრების მითითებით, თავისი ხელით უნდა იყოს თვითონ ამომრჩევლის მიერ დაწერილი და ხელმოწერი დადასტურებით, მაგრამ აქ მეორე საკითხი არის, რომ ესე იგი ვადებია 20 დღის ვადაში წარდგენიდან შემდეგ, მაგრამ აქ არის ჩადებული ერთი რაღაცა, რაც ყურაცაღებად მენიშნა, რომ ერთპიროვნულად შეუძლია საკრებულოს თავმჯდომარეს გადაწყვიტოს ეს ამომრჩეველთა მიერ წარმოდგენილი განცხადება მიიღოს თუ არა, თუ მას იგოდნავ რაღაცა ეჭובה შეიძლება ისევლე დააბრუნოს უკან. ჩვეულებრივ რაც შემდეგ ადმინისტრაციული წარმოების დაწყებიდან, ანუ რაღაც 20 დღიანი ვადა მოცემული, მე შემდეგ თუ ხარვეზი იქნა დაბრუნება და 15 დღე რაღაცა ვადაში გაჭიანურებული, ახლა კონკრეტულად არ მინდა ეს რამოდენიმე მოხდა და რომ ისო ბიუროკრატიული რაღაცა ბარიერები არის გადასალახი, მაგრამ შემდეგ როდესაც უკვე ბოლოს დადებულია ჩანსტი ჩანაწერია, რომ განცხადების რეგისტრაციიდან 15 დღის ვადაში საკრებულოს თავმჯდომარე იღებს გადაწყვეტილებას ილებას, ესე იგი სხდომაზე განსახილველად გაიტანოს თუ არა ეს საკითხი. და ვარის თქმა დასაშვებია უწერია პირდაპირ კანონში, რომ შეიძლება ვარიც ეთქვას, ერთპიროვნულად შეუძლია საკრებულოს თავმჯდომარემ გადაწყვიტოს. თქვა არ გადაწყვიტა ერთპიროვნულად საკრებულოს თავმჯდომარემ, გაიტანა სხდომა და თუ საკრებულოს სხდომაზე უმრავლესობამ დაუჭირა მხარი, გამგებელი ჩაითვლება გადაყენებულად, უნდობლობა გამოცხადებულად, ესე იგი თანხმობა საკითხის გადაწყვეტა როგორც უნდობლობის გამოცხადება და გადაყენებულად ჩაითვლება. მაგრამ აქვე კანონში ასეთი რაღაცაც გვაქვს ჩანაწერი, რომ თუ უნდობლობის არ გამოუცხადა საკრებულო უნდობლობა გამგებელს, მომდევნო 6 თვის განმავლობაში იგივე საკითხის დასმა და ვთქვათ წარდგენა დაუშვებელია. და აქვე მინდა დავუკავშირო, ჩვენ აქ ვიწერია, რომ მომდევნო 6 თვის განმავლობაში გამგებლის ვთქვათ უნდობლობის გამოცხადება დაუშვებელია, თუმცა ამავე კოდექსში ასეთი რაღაცაც არის, რომ თუ ვთქვათ საკრებულოს თავმჯდომარის გადაყენება მოითხოვა საკრებულოს წევრებმა და იქაც ეს პროცედურები გაიარა, იქ საკრებულოს თავმჯდომარესთან მიმართებაში გვიწერია, რომ მომდევნო 3 თვის განმავლობაში იგივე საკითხის დაყენება დაუშვებელია. ესე იგი გამგებელთან 6 თვიანი ვადა გვაქვს. აქ არის შემთხვევები, რომ უნდობლობის საკითხის დასმა დაუშვებელია გამგებლის არჩევიდან პირველი 6 თვის განმავლობაში და უფლებამოსილების ვადის გასვლიდან ბოლო 1 წლის განმავლობაში. ასეთი ჩანაწერიცა გვაქვს კანონში, ესე იგი
ფუნქციონირების პირველი 6 თვე გამგებლის არჩევიდან დაუშვებელია მისი უნდობლობის საკითხი დასმა და ბოლო 1 წლის განმავლობაში. აი ეს საკითხი. კეთილი ნატალია, გადაცემისთვის სულ რამდენიმე წუთი გადარჩა, მაგრამ მოდი კიდევ ერთ ძალიან მნიშვნელოვან თემას შევეხოთ, რომელიც პრინციპში საკმაოდ ხმაურიანი და რეზონანსული გახდა მას შემდეგ, რაც არასამთავრობო ორგანიზაციამა გააკეთეს განცხადება მასზე. საუბარი ეხება საჯარო სამსახურის შესახებ საქართველოს კანონში შესულ ცვლილებებს, რომლის თანახმადაც თვითმმართველობის არჩევნების შემდეგ ყველა ათასობით მოქალაქე, რომელიც დასაქმებულია თვითმმართველობის ორგანოებში, ავტომატურად ხდება საკუთარი თანამდებობაზე მოვალეობის შემსრულებელი და ყველა მათგანი დაექვემდებარება კონკურსს. მე ვიცოდი რომ ამ შეკითხვას დამისვამდით და ამიტომ ანუ შესაბამისად ჩვენი ორგანიზაციის პოზიციაც იყო და არის და კიდევ სხვების რომ ეს ძალიან ბევრ საფრთხეს ძალიან ისეთ მასშტაბურ საფრთხეს შეიცავს იმასთან დაკავშირებით რომ შეიძლება ასე ვთქვათ აი ეს მუხლი ეს ვლება გახდეს ბევრი პოლიტიკური ეს ძალიან მტკივნეული საკითხია. მე ბუნებრივია შენ არ ხარ ის ადამიანი ვისაც შეიძლება პოლიტიკურ თემატიკაზე ვისაუბროთ იმით რომ და ადმინისტრაციულ თემაზე ვისაუბროთ მაგრამ ზოგადად შენთვის ადამიანისთვის რომელიც დასაქმებულია ამ უწყებაში მინდა კითხო რამდენად მისაღებია აი ეს ნორმა კანონის რომელიც ახალია პრინციპში და მოულოდნელიც კი იყო ბევრისთვის. კიდევ საკითხია ეს ძალიან ისეთი თემაა, მაგრამ ჩემი პოზიცია მაგ მე ამას არ უყურებ ამდენად რთულად, იმიტომ რომ მე მხოლოდ ერთი მხრივ შემილია თქვა უდგები ამ საკითხს ასე რომ დღეს საჯარო სამსახურში დასაქმებული თქვა მოხელეების უმრავლესობა ალბათ 80% თუ სრულად 100% არა კონკურსის წესით თავის დროზე არც ერთი არ არის მიღებული. თუ აქედან ამოვალთ საჯარო სამსახურში გვიწერია ჩვენ დღეს მოკმედრე რედაქციაში რომ საჯარო სამსახურში მოხელე შეიძლება მიღებული იქნეს მხოლოდ კონკურსის წესით. აი მხოლოდ სიტყვა არის ის რა ფორმალობად იქცა მგონი? დიახ, არა, ეს ადრე ეს ჩანაწერი არ იყო. ადრე იყო ასეთი ჩანაწერი რომ შეიძლება მიღებული იქნეს კონკურსის წესით, მაგრამ დღეს უკვე კანონი იმპერატიულად გვეუბნება რომ საჯარო სამსახურში მოხელე შეიძლება მიიღება მხოლოდ კონკურსის წესით. თუ აქედან ამოვალთ, მაშინ ჩვენ ვიცით რომ საჯარო სამსახურში მე ვიცი მეც მეხება ეს და ყოველას რომ ჩვენ თავის დროზე კონკურსით მიღებული არა ვართ და შეიძლება ერთ დღეს ყოლა გავხდეთ დროებითი მოვალეობის შემსრულებელი, რაც იმას ნიშნავს რომ ყოლა საჯარო სამსახურში ყველა თანამდებობაზე გამოცხადება კონკურსი და მოხელები შეირჩევიან მხოლოდ და მხოლოდ კონკურსის წესით. ამიტომ რაღაც მტკივნეულად და ამ საკითხზე მე არ ამგონია რომ რაღაც აჟიოტაჟი სატეხვა, მე არ მიმაჩნია რაღაც ისეთ თემად რო აბსოლუტურად განსხვავებული განსხვავებული პოზიცია აქვს 4 სუმცი და 4 საერთ ორგანიზაციას, ეს არის საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს, საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია. სამართლიანი არჩევნების და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოება და ღია საზოგადოება საქართველოს ფონდი ღია საზოგადოება საქართველოს ისინი აპირებენ, ანუ ჩვენ ასე თქვა ვაპირებთ რომ მიმართოთ საკონსტიტუციო სასამართლოს ამ კანონის ამოქმედებასთან დაკავშირებით და მე მის ეს დამოკიდებულება, აი თქვენ უკვე არასამთავრობოები ამას უკვე პოლიტიკურ ჭრილში უყურებენ, მაგრამ მე თვითონ საჯარო იმის გათვალისწინებით რაც ხდება ზოგადად ქვეყანაში, როცა ხელისუფლება გამომდინარე, აქ ისეთი არაფერი არ არის. ეს რედაქცია იქნება და ასე დარჩება. საკუთარი არგუმენტაცია ქონდა დღეს ბატონ დავით არმანიასაც ამ თემასთან დაკავშირებით, ჩვენ მას თხოვით ამ თქვათ პროცესის განმარტება და ზოგადად იმ ცვლილების რაც მოხდა და მისი მიზანშეწონილობის საინტერესო იქნება მისი პოზიციაც გავიგოთ და მე სულ 2 წუთი დაგვრჩება გადაცემის დასასრულამდე. ხო, ძალიან ცუდად ასე ვთქვათ გავრცელდა ეს ინფორმაცია, ეს არ ყოფილა მესამე მოსმენაზე დამატებული ნორმა, მინდა სრული პასუხისგებლობით განვაცხადო რომ მეორე მოსმენაზე როდესაც ხდებოდა კანონპროექტის განხილვა საქართველოს პარლამენტში წაკითხული იქნა ეს ნორმა და შეგვიძლია სტენოგრამა იქნას ამასთან დაკავშირებით წარმოდგენილი და ამოღებული საქართველოს პარლამენტის მხრიდან. როცა საუბარია იმაზე რომ 120 დღის ვადაში კონკურსები უნდა ჩატარდეს ადგილობრივ თვითმმართველობებში, ამას რამდენიმე სერიოზული საფუძველი აქვს, მათ შორის პირველი არის ის რომ დიდი ხნის განმავლობაში ადგილობრივ თვითმმართველობებში კონკურსები არ ჩატარებულა. მეორე, ადგილობრივ თვითმმართველობის ფუნდამენტური რეფორმა და ახალი სისტემა აუცილებლად საჭიროებს იმას, რომ სტრუქტურა შეიცვალოს თვითმმართველობებში და შეცვლილი სტრუქტურის პირობებში აუცილებელია ჩატარდეს კონკურსი და კონკურსის საფუძველზე მივიღოთ მოხელეები. გარდა ამისა, ჩვენი რეფორმის ფარგლებში სტრატეგიის შესაბამისად გათვალისწინებულია სერტიფიცირებული მოხელეების არსებობა ადგილობრივი თვითმმართველობების დონეზე. ამიტომ სერტიფიცირების ინსტრუმენტი ითვალისწინებს იმას, რომ ადამიანები გადაემზადონ, მიიღონ შესაბამისი სერტიფიკატები და ეს გახდეს საფუძველი მათი ადგილობრივ თვითმმართველობებში მუშაობის.
პრინციპში პროცესი დანახულია, ასე ვთქვათ, მინისტრის მხრიდან. ბუნებრივია, ჩვენ ჩვენი არგუმენტაცია გვაქვს და უბრალოდ ერთი რამ ინფორმაციისთვის, სარჩელს ვერ შეიტანს მოქალაქე ამ მუხთან დაკავშირებით, ვიდრე თვითონ მუხლი არ ამოქმედდება და როგორც გავიგე ეს მუხლი ამოქმედდება მხოლოდ არჩევნების შემდეგ. თვითმმართველობის არჩევნების შემდეგ. კეთილი ნატალია, აი ბოლო კითხვა მაქვს ესეთი, ზოგადად სულ მიდის საუბარი ადგილობრივ თვითმმართველობებში დასაქმებულ ადამიანთა კომპეტენციაზე. ჩვენც არაერთი კვლევა ჰქონდა გამოქვეყნებული, სადაც ვამბობდით პირდაპირ, რომ 2012 წლის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ თვითმმართველობებში ძალიან ბევრი ადამიანი პოლიტიკური ნიშნით გახდა დასაქმებული. ეს სამწუხაროდ იყო წინა ხელისუფლების დროსაც, როცა მართლა პარტია პრინციპში ყველა ამის პარტიულ აქტივად იქცა ეს დასაქმებულთა ეს კატეგორია. რამდენად არის დღეს სახელმწიფო მოწოდებული იმისთვის და რას ხედავ, რა არგუმენტებს ხედავ ამის სასარგებლოდან საწინააღმდეგოდ კანონმდებლობაში, რომ მოქალაქე ვაპატიეთ სახელმწიფო მიზრუნოს თვითმმართველობაში დასაქმებული ადამიანის კვალიფიკაციის ამაღლებაზე. რამე არსებობს თქვათ ან ტრენინგ ცენტრი, ან სპეციალური სკოლა, თქვათ არსებობს შესანიშნავი მართლა ზურაბჟვანია სახელობის სახელმწიფო თვითმმართველობის სკოლა, რომელიც არის ქუთაისში, მაგრამ რამდენად ხელი მიუწვდება ყველა და დასაქმებულს ამაზე. ამასთან დაკავშირებით, ახლა როგორც მინისტრს ჩვენ მოусმინეთ, ხაზგასმით აღნიშნა, რომ სერტიფიცირებული მოხელები და თვითონ თვითმმართველობის კოდექსშიც ჩაიდო ასეთი რამ, რომ უნდა მოხდეს აუცილებლად, იქ არ არის მითითებული, რომ აუცილებლად ახალი ვიღაცა მოვიდეს და დასაქმდეს და ის გადაამზადონ. წერია, რომ თვითმმართველობაში დასაქმებული მოხელეების გადამზადება მოხდება, ანუ სერტიფიცირება გაივლიან, ახლა ეს კურსები არ ვიცით როგორ იქნება, თუმცა მინდა გითხრათ, რომ ბიუჯეტში მე რამდენადაც შეხება მაქვს თვითმმართველობის ბიუჯეტებთან, რამოდენიმე მუნიციპალიტეტში, თქვა ზუგდიდის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტში დევს ასეთი მუხლი, რომ გადამზადება დასაქმებული მოხელეების გადამზადება და ამას წინათ მქონდა იუსტიციის სასწავლო ცენტრიდანაც თვითონ სამხარეო ადმინისტრაციაში მოვიდა ლობიტის შეტყობინება და თავაზობს იუსტიციის სასწავლო ცენტრი ტრენინგების ჩატარებას და მოცემულია მთელი რიგი სამართლებრივი აქტები, რომ ამ თემებთან დაკავშირებით ატარებს. რა თქმა უნდა, ეს ანაზღაურებადია და თანხა უნდა გადაიხადო, მაგრამ მე ვფიქრობ, ნამდვილად ღირს ამ თანხის გადახდა, იმიტომ რომ თვითმმართველობას აუცილებლად ჭირდება კვალიფიციური კადრი. ეს არის ძალიან სპეციფიკური სფერო სამართლებრივი ინსტიტუტი რგოლის სახელმწიფოში, იმიტომ რომ შეიძლება ზოგმა ისე უყუროს თვითმმართველობა და რაღაცა, მაგრამ თვითონ ძალიან ღრმა დატვირთვის დარგია, ძალიან მოცულობითია, თვითმის ჩვენს ირგვლივ არსებობის ყველა სფეროს მოიცავს, ეს როგორც ინფრასტრუქტურა, სოციალურ სფეროს და ასე შემდეგ. ამიტომ, რადგან მინისტრი ამბობს, რომ იქნება სერტიფიცირება და გადამზადება, ეს მხოლოდ და მხოლოდ მისასალმებელია, იმიტომ რომ ამ სფეროში ჩვენ არ აგყვავს კვალიფიციური კადრები ისეთი დიდი რაოდენობით. რა თქმა უნდა, ვისაც გამოცდილება აქვს, ძალიან ბევრი არის პროფესიული და კვალიფიციური კადრი, მაგრამ თუ ახალი კადრების გადამზადდებიან და ვთქვათ, არ ძველები ვიტყვით, ვარ ძალიან კარგი რაღაცა. ნახოთ, ყოველ შემთხვევაში პროცესი დაძრულია და მართლა ძალიან ბევრი შესაძლებლობაა იმისთვის, რომ დავინახოთ როგორც პერსპექტივაში, ასევე ახლო მომავალში რა შეიძლება მოხდეს თვითმმართველობასთან დაკავშირებით. თუმცა ერთი რამ ცხადია, რომ ნამდვილად ადგილობრივი დემოკრატიის კულტურა ვერ განვითარდება თვითმმართველობის სისტემის გამართული მუშაობის და თვითონ გამართული თვითმმართველობის სისტემის გარეშე. ამის მაგალითია ის, რაც ბოლო 10 წლებში მოახერხეს პოლონეთმა, სხვა ქვეყნებმა, რომლებიც ასე ვთქვათ არც იყვნენ საბჭოთა სოციალისტური ბანაკის ან წევრები, ან ვთქვათ მათი გავლენის ქვეშ, ამ შემთხვევაში გულისხმობ როგორც ბალტიისპირეთის ქვეყნებს, ასევე პოლონეთს და ბუნებრივია ჩვენი გეზიც იქიდან მიდის ევრო ინტეგრაციის პროცესში. ამიტომაც მნიშვნელოვანია, რომ ამ რეფორმამ მაქსიმალურად უმტკივნეულოთ და შედეგიანად ჩაიაროს. ნატალია პაპასკირი, სამხარეო ადმინისტრაციის წარმომადგენელი მყავდა დღეს გადაცემაში ჩვენი თვითმმართველობა. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის, ნატალია. ჩვენ დაგიბრუნდებით მომავალ ხუთშაბათს ასევე საინტერესო თემით და თქვენი გამოხმაურებების და ზარების იმედი გვაქვს. დროებით მშვიდობიან საღამოს გისურვებთ. გამრიცხველიანობა არ აქვს. მე მოქალაქე ვარ და მაქვს უფლება ისეულად ვიცხოვრო. სასმელი წყალი არ აქვს, უნდა გადაჭრა ჩვენი პრობლემები. ჯელობა თქვენ საჭიროებებზე რადიო ათინეთის გადაცემაში ჩვენი თვითმმართველობა. შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ და პირდაპირ ეთერში შეკითხვები დაუსვათ მათ, ვისაც ხელეწიფება ამ პრობლემების მოგვარება. ყოველ ხუთშაბათს 5:00 წუთზე. ვისმინეთ და გვიყურეთ ინტერნეტში www.radioathinati.g. თქვენ გაქვთ უფლება ღირსეულად იცხოვროთ. პროექტი ხორციელდება ევრაზიის თანამშრომლობის ფონდის და შვედეთის საერთაშორისო განვითარების სააგენტოს ხელშეწყობით.